მოგესალმებით. დღევანდელ სტენდაპ მონოლოგში მინდა ვისაუბრო ასტროლოგიაზე და ზოდიაქოს ნიშნებზე. წინასწარ ბოდიშ გიხდით მათ, ვისაც გჯერათ ასტროლოგიის და ხართ ამით გატაცებული, მაგრამ მე პირადად არ მჯერა. მეტიც, ვთვლი რომ აფერისტობაა. აი, გულით მინდა რომ ჯეროდეს, მაგრამ არ გამოდის. აი მაგალითად, გუშინ ჩავწერე და ვნახე ჩემი დღის ასტროლოგიური პროგნოზი ორ სხვადასხვა სანდო წყაროზე. ვციტირებ, პირველი წყარო მეუბნება: საშიში დღეა, მოსალოდნელია თავის ტკივილი, საკვებით ინტოქსიკაცია ან ხანძარი. დიდი ფინანსური ზარალი, სამსახურში დიდი უსიამოვნებები გელით, სადღაა სამსახური, ეცადეთ სახლიდან არ გახვიდეთ. მეორე წყაროზე ვკითხულობ: დღევანდელი დღე ნამდვილი აღმოჩენა იქნება, თქვენ იპოვით მეორე ნახევარს, უკვე მყავს მეორე ნახევარი, მოსალოდნელია ფინანსური აღმასვლა, საუკეთესო დღეა გართობისთვის, ნუ დარჩებით სახლში, გაერთეთ და იმხიარულეთ მეგობრებთან ერთად. რომელს დაგიჯეროთ ახლა? მართლა მინდა რომ თქვენიანი ვიყო, მაგრამ საერთოდ არ მეხმარებ. მოკლედ, ყველაზე მეტად არ მესმის ფრაზა: ასეთები ვართ მერწყულები, ან ეგეთები ვართ ვერძები. რას ნიშნავს ეგეთები ვართ ვერძები? როგორები ხართ? ჰიტლერი ვერძი იყო. ვერძი იყო ჩარლი ჩაპლინიც. ხო და როგორი ეგეთები ხართ? ვერძები. როგორ? ზოგიერთ ადამიანს იმდენად ჯერა ასტროლოგიის, რომ პოტენციურ შეყვარებულს ზოდიაქოს მიხედვით ირჩევს ან პირიქით იწუნებს. მაგალითად, ჩემმა მეგობარმა დაიწუნა და თავიდან მოიშორა ბიჭი, რომელიც იყო სიმპატიური, განათლებული, წარმატებული კარიერაში, კარგი იუმორის მქონე, მაღალი. მეო ლომებს ვერ ვეწყობიო. და იცით ვის გაყვა ცოლად? დაბალ ნარკომან თევზებს. აი, თევზებს იდეალურად ვეწყობიო. მოკლედ, ზოდიაქოთი ვარ ქალწული. ჩემი ჰოროსკოპი მეუბნება, რომ ვერცთან ჩემი ქორწინება ყოველთვის პრობლემურია. ბოდიშს ვიხდი, მაგრამ აი ყოველთვის პრობლემური რას ნიშნავს? ანუ პირველივე დღიდან ცუდად იქნება ყველაფერი, თუ თაფლობისთვის მერე პრობლემურდება? 6 წელია ბედნიერი ვარ ჩემს ცოლთან, მაგრამ ერთი პრობლემა გვაქვს: ვერ ვეწყობით ერთმანეთს ჰოროსკოპებით. რამე ნირჩიეთ, გემუდარებით, აი აღარ ვიცით რა ვქნათ, რა წყალში გადავარდეთ. არ გვიყვარს ერთმანეთი, პატივს ვცემთ ერთმანეთს, კარგი მეგობრები ვართ, პრობლემებს ერთად ვუმკლავდებით, მაგრამ აი რა გინდა ეს ყველაფერი? ვერ ვეწყობით ერთმანეთს ზოდიაქოებით და ეგრე წერია. არსებობენ ადამიანები, რომლებიც ბიზნეს ჰოროსკოპს იყენებენ ბიზნესში გადაწყვეტილებების მისაღებად. ერთ ცნობილ ადამიანს, არ დავასახელებ ვის, 500,000 კონტრაქტი უნდა გაეფორმებინა კომპანიასთან, მაგრამ იმ დღეს ბიზნეს ჰოროსკოპში ამოიკითხა, რომ ის კვირა არახელსაყრელი იყო ფინანსური გარიგებების დასადებად. და ამიტომ გადადო ეს შეხვედრა. ისინი ბუნებრივია გაბრაზდნენ, არასერიოზულად მიიღეს ეს ყველაფერი, მოკლედ საბოლოოდ ეს გარიგება ჩაიშალა. იცით ამ ადამიანმა აი ამ ყველაფრიდან რა დასკვნა გამოიტანა? ხო ვამბობდი რომ არახელსაყრელი კვირა. აი ვიცოდი რომ რაღაც ჩეპე მოხდებოდა. იბატონ, მე როგორც ზოდიაქოთი ქალწულს ხშირად მეუბნებიან, რომ ზედმეტ ყურადღებას ვაქცევ
დეტალებს და წვრილმანებს. Ჯერერთი რომ შემპირდი რომ სცენარს ორ შაბათს გამოგიგზავნიო და გამომიგზავნე პარასკევს. ეს წვრილმანი არ არის. მეც ეს არის საქმისადმი უპასუხისმგებლო დამოკიდებულება და ნუ მეუბნები რომ თევზებმა ეგრე ვიცით ხოლმე. და ძალიან გთხოვ ჯორჯ ვაშინგტონს ამ ამბავში ნუ გარევ. ისიც თევზები იყო, მაგრამ სიტყვის კაცი იყო. შემი თუ არ გჯერათ, შეგიძლიათ ამერიკელებს კითხოთ. მადლობა. ყველაზე მეტად მაღიზიანებს ის ხალხი, რომლებიც ცნობილ ადამიანებს ეტენებიან. მაგალითად, სასწორები ვართ ყველაზე მაგრები. მე მაჰათმა განდი, მარგარეტ ტეჩერი, ჯონ ლენონი. განდი, ტეჩერი, ლენონი გასაგებია, მაგრამ შენ მოდი იდი. ბიჭო, ისინი იყვნენ გენიოსები და შენ ხარ უბრალოდ სასწორი. კარგი, თუ მაინც და მაინც ტრაბახი გინდა, რატო ისღუდავ თავს ზოდიაქოთი? ბარემ ესე თქვი რა, რა მაგრები ვართ ეს დედამიწელები. მე, შოთა რუსთაველი, პელე, მოცარტი, ვაჟა-ფშაველა, თამარ მეფე, ბიონსე, არ მინდა ვინმე გამომწო. ხო და რატო ისღუდავ თავს ზოდიაქოთი? რატო აპატარავებ წრეს სასწორით? მართლა არ ვიცოდი და თურმე ქვეყნებსაც ქონიათ თავიანთი ზოდიაქოები. მაგალითად, საფრანგეთი არის სასწორის ზოდიაქოს ქვეშ. საქართველო არის ლომი. რუსეთი არის მერწყული. ამდენი ხანია ვიცოდი, რომ რუსეთი იყო ოკუპანტი. თურმე მერწყული ყოფილა. რა თქმა უნდა, ჩემი საქმე არ არის ვის რისის ჯერა, ვის რისის წამს. ყველას აზრს პატივს ცემ, ერთადერთი არ მესმის იმ ადამიანების, რომლებსაც ასტროლოგიის ჯერა და ვაქცინის არა. ვაქცინა არის ბლეფი, ეგ არის ფულის საკეთებელი მახე, ტყუილია. ხო, ვაქცინა არის ბლეფი და პლუტონი რომ გადავა მორიელში, საგრძნობლად გაგიუმჯობესდებათ იმუნიტეტი კუროებს. კი, აბარა, უეჭველად. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით თქვენ გადაწყვიტეთ, გჯეროდეთ თუ არა ასტროლოგიის. მოკლედ, მე წავედი. მართალია უკვე კომენდანტი დაიწყო, მაგრამ დღეს მთვარე ლომშია და შანსი არ არის რომ დამაჯარიმონ. არ არის.